სამყარო მოყარე მოყრისათვის ჯური ხელვინმე გაუძლებლად სულთან არამეც როსტევან მეფე ღვისაგან ადირდა ამგარიშ მიუწყდო ჯდა მარტოსა ახეს უცხო მოყმე ვინმე სამ მიუწერს გულა მოსკვნილი ვინმე მესხი მელექსე მე რუსთველისა დანისა შოთა რუსთაველი ვეფხის ტყაოსანი ამბიცნობა ტარიელისაგან ნესტან დარეჯანის დაკარგვისა. ესე კაცნი გამეგზავნეს გონებასა და ვეშმაკი, რომ იმისი ვერა მეცნა ამას უფრო დავედაგე. მას ზღუდესა გარდავადეკ მინდორთაკე რომე ვაგე, მესმა საქმე საშინელი თუცა თავი ვერ წავაკი. გამოჩდეს ორნი ქვეითნი, მე მივეგებე წინარე. ქალი ხო ერთსა მონასა, ვცამცა თუ მოღმა ვინარე, თავ გაგლეჯილი ასმათი, პირსა სიცხო ჩამომდინარე, აღარ მიყივლა ღიმილით, არც აღა გამიცინარე. იგი ვნახე დავებმივე, გონებანი გამიშმაგნა. შორით ვუხმე რაში განვართ, ანუ ცრემლმან რად დაგუდაგნა. მან საბრალო ჩემომტირნა ძლივ სიტყვანი გამოაგნა მითხრა ღმერთმან სიმრგვლე ცისა ჩვენთვის რისხვით წამოგრაგნა ახლოს მივე კლასავ კითხე რაში განვართ თქვი მართალი კლა საბრალოდ ამიტირდა კლა მოედო ამითალი დითხან სიტყვა ვერა მითხრა მისთა ჭირთა ნათალი კერცა წითლად უღებვიდა სისხლი ღაწვთან აწვეთალი მერმე მითხრა, მოგახსენებ ესე რადმცა დაგიმალე, მაგრამ ვითა გაგახარნე შენცა აგრე შემიწყალე. ნუ მაწოცხლებ, ნუ დამარჩე, შემიხვეწე, შემიბრალე. დამხსენ ჩემსა საწუთროსა ღმერთსა შენსა მიავალე. მიამბო, ოდეს სასიწო მოჰკალდა ხმა დაგივარდა. მეფესა ეს მაიჭრა, მართ მისგან გასატკივარდა, შენ დაგიზახნა მიხმეთო, ხმამაღლად გახმა მყივარდა, მოგნახეს, შინა ვერ ქპოვეს, მით მეფე გამოჩივარდა. კადრეს, აქ აღარ არის კარნის სადმე გაულიან, მეფე ბრძანებს, ვიცი, ვიცი, მეტად კარგად შემიგნიან, მას უყვარდა ქალი ჩემი, სისხლნი ველთა მოუღრიან, რა ნახიან ერთმანერთი, არ შეხედვა ვერ დათმიან. აც თავმან ჩემმან მას მოვკლავ, ჩემა დადვინცა მადესა, მე ღმრთისა უთხარ, დაუბავს მას ეშმაკისა ბადესა, მათ ბოსკუროთ ასეთი, რამისეს რა უქადესა, თუ დავარჩინო ღმერთი ვგმო, მისად პატიჟად მზადესა. მის მეფისა წესი იყო, თავი მისი ძვირად ფიცის, და თუ ფიცის არ გატეხის, მასვე წამსა და ამტკიცის. ესე წყრომა მეფისაგან ვისცა ესმა, ვინცა იცის, მან უამბო დავარ ქაჩსა, ვინ გრძნებითა ცაცა იცის. დავარს, დასა მეფისასა უთხრა ვინმე ღმრთისა მტერმან, თავი ფიცა ძმამან შენმან, არ დაგარჩენს იცის ერმან. მან აგრეთქვა, უბრალო ვარ იცის ღმერთმან სახიერმან, ვისგან მოუკვდე, ვისთვის მოუკვდე, მიიხვედროს იგი ვერ მან. პატრონი, ჩემი აგრევე იყო წამოხვე შენოდეს, შენეულნი ვერიდენი ებურნეს, ტურფა ჩვენოდეს, დავარ მოსთქმიდა სიტყვათა რომელნი არამსმენოდეს, ბოზო, შენ ბოზო, რადმომყალ, ვეჭვ შენცა არაგლხენოდეს. როსკიპო ბოზო დიაცო საქმრო რადმოაკლ ვევინე ანუ სისხლითა მისი და ჩემი რადმოაზღვევინე არ ცუდად მომკლავს ძმა ჩემი რა გიყავ რა გაქნევინე აწ ღმერთსა უნდეს ვერ მიხვდე ვის ესე დააშლევინე ხელი მიხო წამოზიდნა თმამნი გრძელნი და უფუშნა დაალება დაალურჯა მედგრად პირნი მოიქუშნა მან პასუხი ვერა გასცა ოდენ სუფთნა ოდენ უშნა ქალმან შავმან ვერა არგო ერთსაც გლულნი და უშუშნა რა დავარ გაძღა ცემითა მისითა და ლურჯებითა წამოდგეს ორნი მონანი პირითა მითქაჯებითა მათ კიდობანი მოჰქონდა ეუბნეს არყაჯებითა მას შიგან ჩასვეს იგი მზე ჰგავს იქმნა დარაჯებითა ზღვითკე გააოლნეს სარკმელნი მაშინვე გაუჩინარ დავართქვა მქმნელი ამისი ვინ არ დამქოლოს, ვინ არ და, ვირე მომკვლიდეს მოკვდები, სიცოცხლე გასაცხინარდა და ნადაიცა.
მოცაკურდა დაეცა კაცის ხუნდინა. რადარ მიკვირვებ ცოცხალსა, მე ლახვარ დაუსობელსა, აწიგი მიყავ რამ მართებს ამის სამახარობელსა, ზენა არ დამხსენ სიცოცხლე სულ დათქმა დაუთმობელსა, საბრალოდ ცრემსა ადენდა უკლებს დაუშრობელს. მე ვუთხარ დაო რად მოკლა, ანუ რა შენი ბრალია, რა ვცავქმენ ნაცვლად თვით რომე მისი ჩემზე დავალია, აც თავსა მისად საძებრად მივცემ სად კლდე და წყალია. სრულად გავქვავდი შემექმნა გული მართვითა ძალია. მეტმან ზარმან გამაშმაგა მომიკიდა ცხროდათ ტოლა, გულსა უთხარ ნუ მოჰკვდები არას გარგებს ცუდი ცოლა, გიჯობს გაჭრა ძებნად მისად გავარდნა და ველთარ ბოლა. აჰა ჟამი ვისცა გინდა ჩემი თანაწამობდი. შევე ფიცხლა შევეკაზმე ცხენსა შევჯე შეკაზმული, ასსამოცი კარგი მოყმე ჩემსა თანა ხან დაზმული, წამომყვადა წამოვედით კართა გარე დარაზმული, ზღვის პირს მივე ნავი დამკვდა მენავე მან მნახა ზმული. ნავსა შევჯე ზღვასა შევე, ზღვასა შიგან გავალაგდი, არსით ნავი მომავალი უნახავად არ დავაგდი, მოველოდი არამესმა შმაგი უფრო გავე შმაგდი, რომ ეს სრულად მომიძულვა ღმერთსა თურე ასე ვძაგდი. რომე დავყავ წელიწადი თვე თორმეტი გამეოცა, მაგრამ მისი მნახავიცა სიზმრივ კაცი არ მეოცა, თანამყოლი ყველა კაი ამომიწყდა გამეხოცა. თვითუ ღმერთსა ვერას ვკადრებ, რაც ასწადდეს აგრე ვყოცა. ზღვაზე ცურა მომეწყინა, მით გამოვე ზღვისა პირსა, გული სრულად გამიმხეცდა არ უსმენდი არც ვაზირსა, ყველა კაი გამეფანტა დარჩომოდა რაცა ჭირსა, კაცსა ღმერთი არ გასწირავს ასრე მისგან განაწირსა. ერთაი ესი ასმათი და დამრჩეს ორნი მონანი, ჩემნი გულისა მდებელნი და ჩემნი შემაგონანი, მისნი ვერავწდნენ ამბავნი ვერცა დრამისა წონანი, ტირილი მიჩნდეს ბღინად და მდინდნიან ცრემთა ფონანი.